აქ შეკრებილთა უმეტესობა უკრაინიდანა. ამბობენ რომ წინაღამე მათთვის განსაკუთრებით მძიმე იყო. კიევის დაბომბვის მოლოდინში ახლობლებზე ნერვიულობით მათ მთელი ღამე გაათენეს. Დეიდა ჩემი უკრაინაში ცხოვრობს. იგი ლოგინადაა ჩავარდნილი და სულ ტირის. ძალიან ნერვიულობთ. ბიძაშვილს საერთოდ ვერ უკავშირდები. არც კი ვიცით ახლა სადაა. დღეს თბილისში უკრაინის საელჩოს წინ ათობით საქართველოში მცხოვრები უკრაინელი შეიკრიბა. ამ გზით ისინი ცდილობენ თანამემამულეების მიმართ სოლიდარობა გამოხატონ. შეკრებილებმა წამლები და საკვები პროდუქტი გაუგზავნეს მათ, ვისაც ახლა ეს ყველაზე მეტად სჭირდება. რამდენიმე დღის წინ უკრაინაში ომი დაიწყო და ჩვენი ცხოვრებაც დრამატულად შეიცვალა. ამიტომაც ვართ ახლა უკრაინის საელჩოსთან საქართველოში. შევაგროვეთ და მოვიტანეთ წამლები სამედიცინო დახმარებისთვის. აქ იმიტომ მოვედი, რომ ჩემი მხარდაჭერა დავანახო უკრაინელ ხალხს. იქ ვერ მივდივარ, არადა ჩემი ოჯახი ახლა კიევსა და ხერსონშია, რომელიც ძალიან ახლოსაა ყირიმთან. ახლა ისინი აანებულ ხალხს ხედავენ. ვერც კი გეტყვით, რას გრძნობ. I can find worse. საქართველოში 2005 წლიდან ცხოვრობ. მინდა რუს ხალხს მიმართო. ბევრი მათგანი ფიქრობს, რომ პუტინს მშვიდობა მოაქვს. არავითარი მშვიდობა მას არ მოაქვს. მას მოაქვს ომი, მას მოაქვს ტკივილი. ყველა ოჯახში, ყველა ქვეყანაში, რომლებთან თითქოს და მეგობრობს. პუტინმა საქართველოს იმდენი ტკივილი მოუტანა, იმდენი უბედურება დაატრიალა, ახლა იგივეს აკეთებს უკრაინაში. უკრაინელებთან ერთად აქ არაერთი ქართველიც მოვიდა, რომელთაც პროდუქტებით დატვირთული ამანათები დატოვეს საელჩოს შენობის წინ.